მეოცე საუკუნეში იმ ადამიანთა გარდა, რომელიც პირველმა და მეორე მსოფლიო ომებმა შეიწირა, მრავალი დაიღუპა 1918 წელს დაწყებული პანდემიის, ესპანური გრიპის შედეგად. ამ დაავადების მსხვერპლთა რიცხვი დაახლოებით 50 მილიონს ითვლის მთელი მსოფლიოს მასშტაბით. გრიპი 1919 წლის საფხულში გაქრა. შემდეგ იყო აზიური გრიპი, რომელიც 1957 წელს დაიწყო აღმოსავლეთ აზიაში და ორ წელიწადში 1 მილიონი ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა მთელ მსოფლიოში. ამას მოჰყვა მეოცე საუკუნის გრიპის მესამე პანდემია, ჰონგ-კონგის გრიპი. პანდემია 1968 წელს დაიწყო და 1970 წლამდე გაგრძელდა და იმსხვერპლა 1-დან 4 მილიონამდე ადამიანი მთელ მსოფლიოში. 21 საუკუნე თავისი სამედიცინო და ტექნოლოგიური განვითარების მხრივ გამოირჩევა, თუმცა ამან ვერ უზრუნველყო ეპიდემიებისგან თავისარიდება. სულ რაღაც 20 წლის განმავლობაში მსოფლიო მრავალი ახალი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდა: ატიპური პნევმონია, სარსი, მერსი, ხორის გრიპი, ფრინველის გრიპი, ებოლა. და ბოლოს COVID-19. 2020 წლის 11 მარტს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ ვირუსი COVID-19 ოფიციალურად პანდემიად გამოაცხადა. პანდემიის კერად მიჩნეულია ჩინეთის ხუბეის პროვინციის ქალაქ უხანის ზღვის პროდუქტებისა და ცხოველების ბაზრობა. ახალი ვირუსული შტამის გავრცელებაზე ეჭვი გაჩნდა მას შემდეგ, რაც ხუბეის პროვინციაში 51 ადამიანს დაუდგინდა პნევმონია ყოველგვარი გამოკვეთილი მიზეზის გარეშე. ვირუსის გავრცელება ხდება ადამიანიდან ადამიანზე და იწვევს სასუნთქი გზების მძიმე დაავადებებს. დაავადებების გართულებები მოიცავს პნევმონიას, სუნთქვის უკმარისობას, სასუნთქი გზების მწვავე დისტრეს სინდრომს, თირკმლის უკმარისობას, რასაც თან ახლავს ფატალური გამოსავლის რისკი. დღეისათვის COVID-19 მსოფლიოს 213 ქვეყანაშია გავრცელებული. ინფიცირებულთა რიცხვი 9 მილიონს აჭარბებს. მათგან 500,000-მდე გარდაცვალების შემთხვევაა დარეგისტრირებული, ხოლო გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა 5 მილიონს აღწევს. COVID-19-მა თითოეული ჩვენგანის ცხოვრება შეცვალა. ის შემოიჭრა ჩვენს რეალობაში და თითქოს მსოფლიო დააპაუზა. უარი გვათქმევინა ჩვენს გეგმებზე, ჩვევებზე, ურთიერთობებზე. შეცვალა კომუნიკაციის ფორმა, დააშორა ადამიანები და სოციუმი მარტი მომრავლებად დაშალა. შეეხო ყველას, ყველგან და ყველაფერს. გააქრო უსაფრთხოების განცდა და უხილავ ტრადიქცია კაცობრიობისათვის. იმაზე ფიქრისას, თუ როგორი უნდა იყოს ჩვენი რეაქცია კორონავირუსზე, ყურადღება მიაქციეთ იმას, რაოდენ მნიშვნელოვანი იყო რომში მცხოვრები არაქრისტიანებისათვის თვითგადარჩენა. მაშინ, როცა ადრეული ეკლესიისათვის მნიშვნელოვანი უშიშარი და მსხვერპლიანი მსახურება გახდათ. იმ დროს, როდესაც არაქრისტიანები ეპიდემიას გაურბოდნენ და საკუთარ სნეულ ახლობლებს უპატრონოდ ტოვებდნენ შიშის გამო, ქრისტიანები პირდაპირ მიდიოდნენ ეპიდემიის შუაგულში და ემსახურებოდნენ როგორც ქრისტიანებს, ასევე არაქრისტიანებს. ისინი ფიქრობდნენ, რომ საკუთარი ტანჯვა იყო სახარების გავრცელებისა და ქრისტესეული სიყვარულის გამოვლინების შესაძლებლობა. როგორ განვახორციელოთ პრაქტიკულად მსგავსი პოზიცია COVID-19-ის პირისპირ დგომისას, რათა გამოჩნდეს ჩვენი განსხვავებული რეაქცია მზარდი ეპიდემიისადმი? ჩვენ უნდა შევეწინააღმდეგოთ საზოგადოებაში გაბატონებულ შიშს, რომელიც საზოგადოების სხვადასხვა სფეროში პანიკას იწვევს და ნაცვლად ამისა სიმშვიდისა და წონასწორობის მაგალითი მივცეთ სხვებს მზარდი მშფოთვარების პირობებში. ასევე უნდა ვცდილობდეთ ვემსახუროთ ჩვენს მოყვას და ამასთან ვიცავდეთ ექიმების მითითებებს ინფექციის შემდგომი გავრცელების თავიდან არიდების მიზნით. ნაცვლად საკუთარი ჯანმრთელობისა უპირატესობას უნდა ვანიჭებდეთ ფართო საზოგადოების ჯანმრთელობას, განსაკუთრებით ყველაზე მეტად სუსტი და დაუცველი მოქალაქეების ჯანმრთელობას და ამავდროულად ვიჩენდეთ სიფრთხილეს და არ ვავრცელებდეთ შიშს, ისტერიასა და დეზინფორმაციას. ეპიდემიური აფეთქებები მანამდე იქნება, სანამ კაცობრიობა იარსებებს. სხვადასხვა გამოწვევა და კრიზისი მოვა და წავა, მაგრამ ასევე მუდამ იარსებებს მიდგომები, ფასეულობები და ქრისტიანული მორალი, რომელიც გვიჩვენებს ნათელ მაგალითს იმისა, თუ როგორ უნდა მოვიქცეთ რთულ სიტუაციაში.
COVID-19 მალე გახდება ისტორიის საკუთრება, მაგრამ ჩვენს მეხსიერებას დარჩება ადამიანთა სახელები, რომელნიც მისაბაძნი იყვნენ რთულ მომენტებში. გმირები არ არიან მხოლოდ ისინი, ვინც წინახაზებში იბრძვიან, არამედ თითოეული ის ადამიანი, რომელიც კეთილსინდისიერად ასრულებდა თავის მოვალეობას კრიზისულ სიტუაციაში.